გეგებ მოგესალმებით კიდევ ერთხელ ჩვენ მოვისმინეთ ჩვენი ოპოზიციონერი კოლეგების შეფასებები და ძალიან ძიმე შეფასებები ერთი მხრივ საუბრობენ დემოკრატიაზე, დემოკრატიულ ფასეულობებზე, სიტყვის თავისუფლებაზე, თუმცა აქ ჩვენ მოვისმინეთ სამწუხაროდ სიძულვილის ენით საუბარი, შეურაცხყოფელი საუბარი მოვისმინეთ. Ai esari, si sormagi standardi, ritic, sarge blobs, is concretului opozițiuri jgupebi, romlebica gamodian tribunastan. Esar ce e hebarat, cum da, la opozițiuri jgups. Irveli, auci de blat, has gasmit, ce s-a zugat de basun da utrat. Ak, gvesa obrobodne, colegebi, habatoni Bokucha, habatoni Japaridze, Europul gzaze. Mă tkvenda ჩვენ საზოგადოებას ვეტყვი იმ კონსტიტუციურ ჩანაწერზე, რომელიც სწორედ ქართული ოცნების გუნდმა შეძლო და შეიტანა კონსტიტუციაში და რომელსაც ამ ჯგუფებმა მხარი არ დაუჭირეს. Და ეს ჩანაწერი მდგომარეობს ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციაში, რომელიც ასახულია საქართველოს კონსტიტუციაში, საქართველოს კონსტიტუციის 78 მუხლში, რომ კონსტიტუციურმა ორგანოებმა თავიანთი უფლებამოსილების ფარგლებში მიიღონ ყველა ზომა ევროპის კავშირსა და ჩრდილოატლანტიკური ხელშეკრულების ორგანიზაციაში საქართველოს სრული ინტეგრაციის უზრუნველსაყოფად. Ეს არის ქართული ოცნების ხელწერა. Და ის ხელწერა, რომლითაც თქვენ მხარი არ დაუჭირეთ ამ ცვლილებებს, ესეც რჩება ისტორიას. Შემდგომ გამოდიხართ და გვესაუბრებით ევროპულ გზაზე. Ai ეს არის კონკრეტული ნაბიჯი და ეს არის ის საქმე, რომელსაც აკეთებს ქართული ოცნება, სწორედ ბატონი ირაკლი კობახიძის ხელმძღვანელობით წარმართულ კონსტიტუციური ცვლილებების შედეგად აისახა ეს უმნიშვნელოვანესი ფუნდამენტური ჩანაწერი, რომელიც დარჩება ჩვენ მომავალ თაობებს. Ai ეს არის ჩვენი ნაბიჯი. Რაც შეეხება აქ იყო საუბარი ნდობაზე, აქ იყო საუბარი ასევე იმაზე, თუ ვინ ვის სიტყვას უნდა ენდოს. Და თქვენ მოიხსენიებთ ჩვენ გუნდს, რომ თითქოს ჩვენ არ ვიცავთ პირობებს და ასე შემდგომ. Მაშინ როდესაც ადამიანები, რომლებიც საუბრობენ კონკრეტულ საკითხებზე, რომ ვიღაც პირობას არ იცავს, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გადავხედოთ ამ ადამიანების გაკეთებულ კონკრეტულ საქმეს. Ჩვენ დღეს ადამიანები გვესაუბრებიან გენერალური პროკურორის დამოუკიდებლობაზე, რომელთა ხელისუფლებაში ყოფნის დროს გენერალური პროკურორის ფუნქციით აღჭურვილი იყო პოლიტიკური გუნდის წევრი იუსტიციის მინისტრი. Და შესაბამისად იუსტიციის მინისტრი იყო სწორედ პოლიტიკური ფიგურა გენერალური პროკურორის ფუნქციების მატარებელი. Მათ ყველაფერი გააკეთეს და შექმნეს მოდელი მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს, რომელიც ერთი პირის ხელში აქცევდა ძალაუფლების კონცენტრაციას პრეზიდენტის ხელში, სუპერსაპრეზიდენტო მოდელი შექმნეს, რომელიც სცილდება დემოკრატიის იმ თანამედროვე ფორმებს, რომელიც არის ევროპულ დემოკრატიაში დამკვიდრებული. Შესაბამისად, მოსამართლეებს ნიშნავდნენ ინდივიდუალურად სწორედ პოლიტიკური გადაწყვეტილების შესაბამისად. Იცით და მოგეხსენებათ ყველას, რომ ვადა იყო 10 წლიანი ვადა და იმ შემთხვევაში თუ კი ვინმე არ იყო მორჩილი მათი პოლიტიკური მიზნებისათვის, აღარ ხდებოდა მათი დანიშნვა. Ჩვენ შევცვალეთ ეს მოდელი, განვამტკიცეთ და დღეს მოსამართლეები ინიშნებენ უვადოდ. Ეს ნიშნავს იმას, რომ ყველაზე მეტი გარანტია აქვს შექმნილი დღეს საქართველოში მოსამართლეს, რომ იყოს დამოუკიდებელი და განახორციელოს დამოუკიდებელი მართსაჯულება. გენერალურ პროკურორს ირჩევს არა ერთი კონკრეტული პირი და არა პრეზიდენტი ან პრემიერ-მინისტრი, არამედ შესაბამისი საბჭო საპროკურორო, რომელსაც საბოლოოდ ირჩევს საქართველოს პარლამენტი. Და აქაც უფლებამოსილების ვადა გავზარდეთ 6 წლის ვადით და დამოუკიდებლობის გარანტიები არის სწორედ საქართველოს კონსტიტუციით განმტკიცებული. Ბევრი რამ შეიძლება კიდევ გითხრათ, რომელიც მიუთითებს იმაზე, რომ თქვენ არ ხართ თანმიმდევრული და შესაბამისად თქვენ სიტყვას ფასი არ აქვს, ფასი არ აქვს იმასთან მიმართებაში, რომ მარტივ ბოლო უახლოეს მოვლენებს შეგახსენებთ, რომ აი აქ პარლამენტის შენობის წინ აწყობით აქციებს,
ცდილობდით დესტაბილიზაციას, რომ არ შემოხვიდეთ, თუმცა დღეს ხედავთ პარლამენტის შენობაში ტრიბუნებთან, ასევე იმასაც შეგახსენებთ, რომ ნაციონალურ მოძრაობას ჩვენ გეუბნებოდით, რომ თქვენ მოგიწადათ ხელმოწერა შესამის დოკუმენტზე, თუმცა ამ უფრო არ მოაწერეთ და მოაწერეთ ხელი. არ ხართ თანმიმდევრული. ასევე სამწუხაროდ ძალიან ბევრი თქვენგანი კონკრეტული პოლიტიკური ჯგუფების კონკრეტული წარმომადგენლები აუფასურებთ ტრადიციებს. თქვენ არ დაუჭირეთ ხარ იმ ჩანაწერს, რომლითაც ჩვენ შემოვიტანეთ ჩანაწერი, რომ ქალის და მამაკაცის ოჯახი ეს არის ქალისა და მამაკაცის ერთობა და შესაბამისად დავუმატეთ თუ შეიძლება ერთი წუთი. შესაბამისად თქვენ არ გაქვთ ნდობა, იმიტომ რომ აუფასურებთ ქართულ ტრადიციებს, არაფრად მიგაჩნიათ ქართული ტრადიციები, აუფასურებთ ეკლესიის როლს. თქვენ ითხოვთ სიტყვის თავისუფლებას და თქვენ ითხოვთ ულიმიტოდ უფლებას, რომ სხვას მიაყენოთ შეურაცხყოფა, თუმცა როდესაც თქვენგან განსხვავებულ აზრს აფიქსირებენ, ამას ვერ იტანთ და აქ იშველებთ იმას, რომ ეს არ არის სიტყვის თავისუფლება. თქვენ ხართ ის ჯგუფი და ის ადამიანები, რომლებსაც ადამიანებს ყოფთით კონკრეტული ნიშნებით, ჩარეცხილებად და ასე შემდგომ. ასე რომ და ხართ ის პოლიტიკური ჯგუფის ის წარმომადგენლები სამწუხაროდ, რომლებიც იყენებდით და იყენებთ დღემდე სიძულვილის ენას. ამიტომ ნუ გაგიკვირდებათ, რომ თქვენ ჩვენი საზოგადოების მხარდაჭერა არ გაქვთ და ეს ასე არის, ამას თქვენ წაღიარებთ და შესაბამისად საბოლოოდ 2 ოქტომბერს ქართველი ხალხის მხარდაჭერით ჩვენ შევძლებთ დამაჯერებელი გამარჯვების მოპოვებას. ბატონო ალუდა გუშაოს თხოვ ტრიბუნასთან